აი ქართველი როგორია? კლასიკური გაგებით. ჩემი გაგებით შემიძლია თქვა ქართველი როგორია ჩემი აზრით. ყოველ შემთხვევაში მეამრწმენი და ამ стереოტიპით გავიზარდე და სულ ასე მეგონა და ახლაც ასე მგონია და მიუხედავად ბევრი გამოცდისა, რომელიც ამრწმენა სხვადასხვა დროს მოწყობია, დღემდე მჯერა რომ ქართველი უპირველეს ყოვლისა არის კეთილი. და აქ ამაზე არის მეორე დაფუძნებული ყველაფერი დანარჩენი რა. სულ ის არის ძალიან ღრმა და პირველი ემოცია ეს არის საქართველოს სამშობლოს შეყვარებას როცა იწყებ ბავშვობიდან ალბათ მაშინ იმ стереოტიპებით ვიზდებით მე და რას შევიმეცნებთ ის ბევრად მე რადიკალურად ემოციურ სივრცეში ვეღარ გვიწვის стереოტიპებს მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ყველაზე ხშირად კიდევ ქართულზე რაც გაგვიგია არის რომ არის ნიჭიერი და ეს ალბათ ნამდვილად ასეა. ხო, ზარმაცი. ნიჭიერი ზარმაცი. ყოველ შემთხვევაში აგრესიული არა, არც ერთ შემთხვევაში, стереოტიპულად. აი, როგორ არის, იცი, აგრესიული არ არის, მაგრამ ემოციური არის. ჩვენი ცეკვის ხასიათი, ხანჯლების ფრიალი, აბა როგორ გინდა დააჯერო ვინმე რომ შენ ყველაზე ბუნჯულა ხარ თელ სამყაროში. სიმშვიდეს ვერ დავიბრალებთ, კი, ნამდვილად. როგორ ვერ დავიბრალებთ, სიდინჯესაც დავიბრალებთ და ბევრნაირები ვართ რა, გადამრჩენები ვართ საბოლოო ჯამში, მთელი ჩვენი არსი ალბათ დავესესხები ირაკლი ჩარკვიანს ერთი სიმღერიდან, რომ ჩვენ ვართ საბოლოო ჯამში ალბათ მაინც კულტურული ტომი, რომელიც კიდევ ერთხელ გადაირჩენს თავს.